ესიც კვაცხუთლების ლორუკა. ლორი, ჩემო ძვირფასებო, ამბროლაურის რაიონის სოფელი კვაცხუთი. შემოევლო სილოუკას ზაზა უკაბიძია მომართვა. დაგილოცავ ჩემო ილოუკა ოჯახს, მონაგარს. დავლოცავ მასპინძელს, სტუმარს და რა ვიცი, რაც კი შენ გახარებს, ჩემო ძვირფასო კაცო, ჩემო ძმისშვილო. ილოუკა ჩემი დეიდაშვილის შვილია და მაჭანკალაძის კაცი, გული გენაცვალე მე შენ მარჯვენში და ვენაცვალე შენს ოჯახს. აბა, ჩემო ძვირფასებო, როგორია? ასე იცი ან რა ჭაში ჩემო კარგებო. ესიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ კვაცხუთლების ლორუკა. რაჭის ყველა სოფელში იციან ერთმანეთზე გემრიელები, ერთმანეთზე ნუ ვერ გამოყოფ რა. რომელ სოფელშიც არ უნდა მიხვიდეთ, ერთმანეთზე უკეთესები რა. და უგემრიელესები. აბა გლოცავთ, შეგვეწიოს ყოვლად წმინდა და ვიხაროთ და ვიბედნიეროთ. ღმერთით ვიყოთ.